გამარჯობათ, თქვენ უსმენთ ჩოხატაურის ღმას თამთა ცინცაძის ნაცვლად. ბაზიერობა ნადირობის ეს უძველესი და მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ძალიან პოპულარული სახეობაა. ბაზიერობა დამჭერი ფრინველით ნადირობას ნიშნავს და მისი დასაბამი საუკუნეთა წიაღში უნდა ვეძიოთ. საქართველოში ისევე როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში იგი უფრო მეფეთა და დიდებულთა გატაცება იყო. ჩვენთან დამჭერი ფრინველით ნადირობა განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში, აჭარაში, აფხაზეთში, გურიაში, იმერეთში იყო გამორჩეული და განსაკუთრებით პოპულარული, სადაც ძირითადად მიმინოთ ნადირობდნენ. ეს განპირობებული იყო მიგრაციის დროს აქ ბევრი მწყერი იყრის თავს. მიმინოების გარდა სანადიროდ იყენებდნენ ქორს, ალალს, მარჯანს და სხვა მტაცებელ ფრინველებს. აღმოსავლეთ საქართველოში უფრო მეტად შევარდენით, გავაზით და ქორით ნადირობენ. საბჭოთა პერიოდში ბაზიერობა აიკრძალა, როგორც წარჩინებულთა გასართობი სპორტული სახეობა და მხოლოდ 1967 წელს პაჭუ ჟორდანიას ძალისხმევით საქართველოში იგი ოფიციალურად იქნა აღიარებული როგორც სპორტული ნადირობის სახეობა. იუნესკომ ბაზიერობა უძველესი ქვეყნების ტრადიციად, ხელოვნებად და მეცნიერებად აღიარა და ბაზიერთა დაცვის გადაწყვეტილება მიიღო. საქართველოში ჩამოყალიბდა ბაზიერთა კავშირი, სადაც 500-მდე ბაზიერი არის დღეს გაწევრიანებული. ბაზიერთა შეჯიბრი გურიაში მხოლოდ სპორტული ღონისძიება არ არის, ეს არის ტრადიცია, რომელიც საუკუნეებს უკავშირდება. აქ თითოეული მონაწილე არა მხოლოდ თავის ოსტატობას ამტკიცებს, არამედ წინაპართა ცოდნას, მოთმინებასა და ბუნებასთან ფაქის ურთიერთობას აგრძელებს. წლევანდელი შეჯიბრი განსაკუთრებით ემოციური აღმოჩნდა. ძლიერი მონაწილეები, გამოცდილი ბაზიერები და ფრინველები, რომლებიც ჰაერში თავისუფლების ამბავს გვიყვებოდნენ. ლომაძის ქუჩაში, ჩოხატაურის რაიონში, რომელიც არის ტრადიციების ისტორიული კუთხე, მისი ყოველივე დიდები და მისი ყოველივე წარმატებები. მინდა ყველა მონაწილეს მხოლოდ სპორტული დისციპლინა და ერთმანეთის მიმართ ურთიერთგაგება და ძნული მეგობრობა. ამის შემდგომ ჩვენი შეჯიბრების სპონსორი ბრძანდება წყალი მარგებელი ნაღიღლავი, რომელიც ტრადიციის მიმართ აგრძელებს იმ ქველმოქმედებას, რომელიც დასახული აქვს საქართველოს ყველა ტერიტორიაზე და ვთქვა მეცნიერება, რომ ჩვენი შეჯიბრებას დაასპონსორა წყალი მარგებელი ნაღიღლავმა. ასევე ჩოხატაურის თვითმმართველობა და სპორტის ცენტრი. მინდა ყველა მონაწილეს უსურვო წარმატება, აგრეთვე მაყურებლებსაც იქნება არაჩვეულებრივი სანახაობა და წარმატებული დღე ყველას. წარმატება გურიას, წარმატება საქართველოს და ყველა მონაწილეს უსურვებ წინსვლას და გამარჯვებას. აი დაიწყო. მუკლი რამიშვილი. ბავშვობიდან შემიყვარდა, ალბათ უკვე 50 წელია უკვე რაც მივჯდე ამ სპორტს. არავის არ ვურჩევ, თუ შეუყვარდა, მერე თავს ვერ დაანებებს. მაგრამ საპირისპიროსაც ვიტყვი. კი არ ვურჩევ, კი არა, პირიქით ვურჩევ ახალგაზრდებს, რომ შეიყვაროს ეს სპორტი, არის ძალიან ვაჟკაცური სპორტი. ჯერ ადამიანისთვის ჯანმრთელობისთვის მაგარია, მერე ბუნება გიყვარდება, ფრინველი გიყვარდება, რაღაცნაირი უფრო ისეთი ჰუმანური სპორტია. აი, დაწნავდი ლამაზო, დაწნავდი. რაც შეეხება ახლა ამის გაწვრთნას, უდიერად არ უნდა მოეპყრო, ამაყი ფრინველია. მერე აიტანს აი დაუშვათ ასე ცუდად მოპყრობას და როგორ იცი, როგორც ქალს უნდა მოფერება, ესე უნდა მასაც მოფერება. კეთილად უნდა, ტკბილად უნდა მოეპყრო, კეთილად უნდა მოეპყრო და გაგიჯერებს მაშინ ყველაფერს. და როგორ იჭერთ ხოლმე? არის ასეთი პატარა ფრინველი, ღაჟო ქვია, იმას დავიჭერთ, იმას გავწვრთნით, მივაჩვენთ ჯოღზე დაჯდომას მერე არის ბადე იქ სვევა ესეთი ბადე, რომ მეც გვსვევ იმ ბადეს. პატარა ასეთი ქოხი გაკეთდება, იქ დავიმალებთ და ამის გადაფრენის სეზონი როცა მოდის, აი ამ დროს ჩავუსაფრდებით და აი ამ ჩიტს რო დეინახავს, რო გადაფრენდება, გადმოფრენდება ჯოღზე, მოდის იმის დასაჭერად. და ამ დროს ბადეში გაეხვევა და შემდეგ მერე ვიწყებთ ამის გაწვრთნას, ჩვეულებრივად მწყერის. მწერს ვაჭერინებთ და ასე შემდეგ. ბევრი არ უნდა, დაახლოებით ალბათ მესამე მეოთხე დღეს უკვე გეჩვევა, მოდის შენთან, რო დაუძახებ ხორცს და აჩვენებ, ეს ხორცი ჭამელი ფრინველია, ხიშნიკია. მოდის შენთან, მერე ფრინველს აჩვენებ, რომ მწერზე, ძირითადად მწერზე სანადიროდ ვხმარობთ ჩვენ ამ ფრინველს, ვწვრთნით მაგის გამო. რაღაც რო შეჯიბრება ხდება, მაგისთვისაც კარგია, რომ ერთმანეთს ვეკონტაქტებით, ერთმანეთთან მივდივართ, ურთიერთობა გვაქვს მეტი და ამდენი ხალხია, ხედავთ აგერ ურთიერთობისთვისაც ძალიან კაია და სანადიროდაც ძალიან მაგარი. რამდენი წელია რაც მონაწილეობას იღებთ ამ შეჯიბრებაში? რაც დაიწყო ალბათ, რა ვიცი, ჩოხატაური 38 გზის ჩემპიონია უკვე, 38 წლის ჩემპიონია. შეჯიბრებებში, ადრე სოხუმშიც დავდიოდით შეჯიბრზე, ბათუმშიც, აჭარაშიც, იმერეთშიც იყო, ახლა უკვე ცოტა ნელ-ნელა მოიკლო, მაგრამ აჭარა და გურია ვართ, მაგრად ერთმანეთთან მაგ ამბავში არ კარგავთ ტრადიციას. არ ვკარგავთ ტრადიციას და ის გვაქვს, რა ქვია რა, ერთმანეთში. შეჯიბრი რა. მერე უშვებთ, ხო, როგორ? ხო, რა თქმა უნდა, რო დამთავრდება შეჯიბრი და უკვე აღარ გვჭირდება ფრინველი, მერე ლამაზად ვაჭრებთ კარგად და გავუშვებთ ბუნებაში. და მერე თავიდან იწყება ისევ? მერე თავიდან იწყება ახალი პროცესი მომავალი წლიდან ისევ. ახალი ფრინველის დაჭერა და ახალი თუ ძალიან კაი ფრინველია და გენანება გასაშვება და კარგი ხასიათები აქვს სანადირო დამჯერია, დამყოლია, შეუძლია გააჩეროს ერთი წელი, გაიყვანოს იქიდან იქამდე, მაგრამ ძალიან დიდ ხარჯებთანაა დამოკიდებული, ხორცი უნდა ყოველთვის, ჭამა უნდა, მოვლა უნდა და ადვილი გასაყვანი არაა რა, ერთი წელი რო ყავდეს და ყავდეს ისე. მაგრამ მაგალითად აგერ ჩვენ მეგობარი გვყავს, იმან გაიყვანა ერთი წელი, გააზამთრა, ახლაც აგერ ყავს გამოყვანილი შეჯიბრზე. ყავს მოყვანილი და ასეთი ხდება ასეთიც. თქვენ ჩოხატაურელი ხართ? დიახ, ჩოხატაურელი ვარ, სოფელი გორაბერეჟეულიდან. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ნუ ანუ მე დავიჭირე ღაჯო. აი ბადე დავსვი ღაჯოებისთვის. იქ შეფრინდა და ბადემ დაიხურა და ავიღე და ჯოხზე დავსვი. ცხვრის. და შენ მერე? დიახ. მონაწილეობას იღებ? დიახ. აქამდე მიგეგია მონაწილეობა? კი, სამჯერ. სამჯერ? წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. რთული მოსავლელია? კი. და გაწვრთნა? უფროსები გეხმარებიან თუ? არა, თვითონ. შენ თვითონ აკეთებ? კი. ვინ გასწავლა? თვითონ ვსწავლი. მამიკოს ვუყურებდი და ვსწავლი. ანუ ოჯახის წევრები აკეთებდნენ ამას და ეხლა შენ აგრძელებ ამ ტრადიციას. ძალიან კაია, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. მოდი ჩემთან, ალე. ხო, გაბრძანდეთ, გაბრძანდეთ, გაბრძანდეთ. მიღმა. რამდენი წლის ხარ? ხუთის. ხუთი წლის, ხო? და იღებს მონაწილეობას ჩვეულებრივ. რომელიც საუკუნეებს ითვლის ამ ტრადიციებს, ტარდება ღონისძიებები ყოველწლიურად გარკვეულ კუთხეებში, ბათუმში, ქუთაისში, თბილისში, ბევრ ადგილზე ტარდებოდა, ფოთში. ძირითადად ბოლო პერიოდში დანაკლისს გავიცდით ბაზიერები, ნაკლები ადამიანები ვართ, მაგრამ ვაგრძელებთ მაინც ტრადიციებს და ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ავაღდგინოთ ტრადიცია და შევაჯიბროთ ერთმანეთს ჩვენი ფრინველები. 20 წელია რაც ფრინველებს ვგეშავ, დაახლოებით 25 წელია რაც დავდივარ და მიყვარს ეს ფრინველები და ვაქცევ ყურადღებას. რას ნიშნავს ეს ტრადიცია თქვენთვის და როგორ შეიყვარეთ, როგორ დაიწყეთ პირველად? კი ბატონო. ჩვენი წინაპრები ფრინველებით ნადირობდნენ, არ არსებობდა იარაღი და ამიტომ შერჩა ეს ტრადიცია. ზოგადად ნადირობას ეწეოდნენ და ამის შემდეგ დაიწყო როგორც სპორტი. ჩამოყალიბდა ქართულ სპორტად და ვღებულობდით ყოველთვის მონაწილეობას. ის წინაპრებიც გარკვეულ პერიოდში იყო შეფერხებები, მაგრამ აღვადგინეთ და მივყვებით გზას მაინც. პატარებიც ყავს, პატარებიც უკვე ეჩვევიან და გააგრძელებენ ჩვენს გზას. თქვენი სახელი? გელა ბერიძე. დღეს კი ჩვენთან სტუმრად არის ის ადამიანი, რომელმაც არა მხოლოდ გაიმარჯვა, არამედ ამ გამარჯვებისკენ თითოეული ნაბიჯი შრომით, სიყვარულითა და დიდი პასუხისმგებლობით გაიარა. მოусმინოთ მის ისტორიას, როგორია გამარჯვებამდე მისვლა, რა სირთულეები დგას ბაზიერობის გზაზე და რას ნიშნავს ფრინველთან ერთად მოპოვებული წარმატება. მოგესალმებით დათო, პირველ რიგში გილოცავთ მიმინოთა შეჯიბრს შორის გამარჯვებას და წარმატებებს გისურვებთ. პირველ რიგში გაგვეცანით, მოგვიყევით თქვენ შესახებ. მოგესალმებით, მე ვარ დავით ეშელიაძე, დამტევი ბაზიერი სფეროში, ისე რომ 11 წლიდან ვარ ჩართული. პირველად მოვიყვანე, როდესაც მაჩუქეს, გაწვრთნილი მიმინო და უბრალოდ მყავდა და არ მიმიღია არა არც ერთ შეჯიბრში მონაწილეობა, მაგრამ აი მაშინ შემიყვარდა ეს ფრინველი და ეს ტრადიცია და იმის მერე ყველა წელიწადს ვაგრძელებ და მყავს მიმინოები და წელს გამოვიყვანე მიმინო და მოვიგე პირველი ადგილი, რაც ჩემთვის დიდი მიღწევა იყო ჩემ სფეროში და ჩემ საქმიანობაში, რაც მიყვარდა, რასაც ვაფასებ. რა გრძნობა იყო გამარჯვების შემდეგ? აი თითქოს სიამაყით ვივსებოდი და შეგრძნება მქონდა ისეთი, რომ ჩემი ამდენი დრო და ჩემი შრომა წყალში არ ჩაიყარა და უბრალოდ ვამაყობდი ჩემი ფრინველით. თქვენ თქვით, რომ პირველად მაჩუქეს მიმინო და უკვე შემდეგ წლებში ალბათ თქვენ თვითონ იჭერდით და ვინ გასწავლათ ბაზიერობა, ოჯახის ტრადიცია ეს თუ თქვენ დაიწყეთ და თქვენ ჩაუყარეთ საფუძველი თქვენ ოჯახში? ჩემ ოჯახში ბაბუა ჩემსაც ყვარდა მიმინოები, ყავდა, კაპუეტები ყავდა, შემდეგ მამაჩემსაც და მამაჩემმა მასწავლა მე და მე ვასწავლი მერე ჩემ შვილს და ასე გაგრძელდება ეს ტრადიცია ჩემ ოჯახში. ძალიან სასიამოვნო მოსასმენია. როგორია ბაზიერის ყოველდღიურობა შეჯიბრამდე? რამდენი შრომა და დრო სჭირდება მომზადებას? ბაზიერის ყოველდღიურობა უნდა იყოს, რაც მთავარია, დილიდან ადრე უნდა იღვიძებდე, ხელზე უნდა ათენებიებდე, უნდა აღამებიებდე. აი რომ მიგეჩვიოს ფრინველი და შემდეგ ანუ უფრო ერთგული იყოს შენს მიმართ. ხელზე უნდა აჭამო, საქნიელი უნდა გააკეთებიო და ასე შემდეგ. ზოგადად ბაზიერის ცხოვრება და ბაზიერის თვისებები უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. აი პირველ რიგში ფრინველი უნდა გიყვარდეს, უნდა გაინტერესებდეს. რა ეტაპებს გადიხართ ფრინველის გაწვრთნის დროს? აი როგორ იჭერთ მაგალითად და მერე რანაირად წვრთნით, რომ ნადირობაში შეხმარებათ? კი, თავიდან ფრინველის დაჭერის დროს პირველი ღამე აუცილებლად უნდა გაუთიო ხელზე, რომ შეგეჩვიოს ფრინველი შემდეგ საჭმელი უნდა, ანუ საჭმელი უნდა აჭამო, თუ შეჭამა საჭმელი, ანუ ფრინველი კაი ხასიათისაა. შემდეგ როდესაც უკვე მიიჩვევ საჭმელსაც ჭამს, რო გადავალ საქნელის ეტაპზე, აი ეგრეთ წოდებული თურიდან უნდა გადმოახტომო და შენ ხელზე უნდა დასვა. გაზრდი 5 მეტრა, 10 მეტრა, 15 და ასე შემდეგ და ასე სწავლობს საქნელის გაკეთებას ფრინველი. რამე სირთულეებს თუ აწყდებით ამ პროცესში? ფიზიკურად ალბათ ძალიან რთული იქნება, ემოციურადაც. აი არის ეგეთი მომენტი, როდესაც ანუ ფრინველი არის ჯიუტი, არ გიჯერებ და უფრო როცა ჯიუტია ფრინველი, იწელება გაწვრთნის პროცესი, ხო? ხო, ნუ დაახლოებით, მაგრამ თუ იცი ეს საქმე, თავისუფლად მოათვინიერებ უპრობლემოდ. აი რამე თუ ქონიათ ფრინველის გაწვრთნის გზაზე ისეთი მომენტი, რომ გიფიქრიათ, რომ მოდი შევეშვები, დავანებებ თავს, არ არა, არა, არასდროს არ მქონია ეგეთი გრძნობა, რომ აი თითქოს მომბეზრებოდეს ან დამზარებოდეს, აი არასდროს არ მქონია ეგეთი მომენტი. ვინ ან რა გაძლევთ მოტივაციას? პირველ რიგში ჩემი თავი და რა თქმა უნდა მამაჩემი. როგორც ვიცი, იმის გამარჯვების შემდეგ თქვენ ფრინველი გაუშვით. რატო? აი მე პირადად მე მქონდა მიმინოსთვის პირობა მიცემული, რომ მეთქი თუ მომაგებიებ ამ შეჯიბრს მეთქი, შენ მოიგებ თავისუფლებას მიმინომაც მომაგებია, გავიდა პირველ ადგილზე და მეც გავუშვი მიმინო პირდაპირ სტადიონიდან. ეს იყო მიმინოს პირობა შეჯიბრის წინა ღამეს. არის ბაზიერები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში ინახავენ მიმინოს. არის კაპუეტი მიმინოს ეძახიან, რომელიც უფრო ძლიერია ბარტყთან შედარებით და ანუ ესეთ მიმინოს ქვია კაპუეტი რა, ანუ ერთი წლის მიმინო. როდესაც უკვე იმას გამოცვლილი აქვს ფერი, ფჩხილი, თვალის ფერი და ასე შემდეგ. ის უფრო ძლიერია ბარტყთან შედარებით. აი შეჯიბრის მომენტში როცა დავდიოდი იქ და ვესაუბრებოდი ბაზიერებს, რამდენიმემ თქვა, რომ აი ძალიან ძვირი ჯდება ხოლმეო ამ შენახვა მიმინოს და ხორცის მხრივ, დიახ, ხორცის მხრივ. კიდევ ზღარბები უნდა რომ ფჩხილები გამოიცვალოს. რას ნიშნავს თქვენთვის მიმინო? მხოლოდ შეჯიბრის ნაწილი იყო თუ ის მეგობარი იყო და დაგწყდათ გული, რაღაცა ნაწილი წაიღო თქვენი როცა გაფრინდა? არა, ეგ რა თქმა უნდა ის მეგობარი იყო ჩემი და ისე ვუდგები ნებისმიერ ფრინველს, რომელიც სახლში მომყოფს, რომ ოჯახის წევრული ურთიერთობა მიყალიბდება იმასთან და რა თქმა უნდა, როდესაც ვუშვებ, ნუ რაღაც ნაწილი გუნი მწყდება მიმინოზე, მაგრამ ნუ მაინც სიამაყე ფარავს ამ ყველაფერს. აი დათო, თუ ქონია ისეთი ფიქრი, როცა გაუშვი ეს მიმინო, რომ. აი უკან დაბრუნდებოდა და არ წავიდოდა. სხვათა შორის მქონია ეგეთი შემთხვევა, რომ მიმინო გავუშვი და შემდეგ ორი დღე ღობეზე ის და სადაც საჭმელს ვაჭმევდი. ეგ ჩვეულებრივი მოვლენაა, როდესაც მიმინო გეჩვევა, იმას არ უნდა შენგან წასვლა, მაგრამ თუ წავიდა, ის უკან აღარასდროს აღარ დაბრუნდება. აი ეს ბაზიერთა შეჯიბრი, როგორც ვიცი, მხოლოდ ჩოხატაურში არა, დასავლეთში ძალიან აქტიურად ხშირად იმართება ხოლმე და ანუ თუ მიგიღია ჩოხატაურის გარეთ მონაწილეობა შეჯიბრში? არა, სხვათა შორის ეს პირველი იყო ჩემი გამოსვლა და დიდი წარმატება მოვიპოვე და ასე ყველა წელიწადს გავაგრძელებ ჩემი აზრით შეჯიბრზე გამოსვლას. ახალისება იყო თქვენთვის პირველი ადგილი, ძალიან კარგია. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ტრადიცია არ დიდი მოტივაცია მომცა, ძალიან დიდი მოტივაცია მომცა ჩემმა გამარჯვებამ ჩოხატაურში. რა იყო შეჯიბრზე ყველაზე რთული და ემოციური მომენტი თქვენთვის? ჩემთვის ყველაზე ემოციური მომენტი იყო ჩემ მიმინო, ანუ არ მყავდა დიდი ხანი, დაახლოებით 15 დღე მყავდა და შესარჩევებზე როდესაც გუნდები ნაწილდებოდა, ჩემმა მიმინომ საქმიელი გააკეთა კარგად, მაგრამ ბურდღიანი არ იცოდა რასაც ქვია ბურდღიანს, ანუ მწყერი არ ყავდა დანაჭერი, ნანადირები არ მყავდა არასდროს. ხო და ვერ დაიჭირა პირველ ცდაზე მწყერი, ანუ სტრესში იყო, ანუ როდესაც ხორცი დაინახა მშიერმა მიმინომ, მეგონა რომ კიდე ხორცი ქონდა ფეხში და აღარ გაიკიდა იმას მწყერს და მაგიტო მეგონა რომ ისეთი შეიძლება ვერ დაიჭიროს მეთქი, ხო და აი ეგ მომენტი იყო ყველაზე შემაშფოთებელი ჩემთვის და ყველაზე მეტად მაგაზე ვნერვიულობდი, მაგრამ ახლა გამოძვერით სიტუაციიდან და გასახერბად. არ გაგეცრულა იმედები? არა, რა თქმა უნდა, იმედები არ გამეცრულა ჩემმა მიმინომ. ძალიან კარგია. რას გეუნებოდათ გული, როცა ფრინველი ცაში აფრინდა? მიხაროდა, რომ აი მე მიმინოსთან ჩამოვაყალიბე ისეთი ურთიერთობა, რომ მე როდესაც ჩემი ხელიდან გავუშვი 5-6 წუთი მიყურებდა, თითქოს ისეთი გრძნობა ქონდა, რომ ჩემ გარდასვლა არ უნდოდა, მაგრამ წელი არა დავუბრუნე ბუნებას. თან შეიძლება მადლობასაც გიხდიდათ თავისუფლებისთვის. კი, რა თქმა უნდა, მიმინოს პირობა ის იყო, რომ მიმინო გაიმარჯვებდა და მოიპოვებდა თავისუფლებას. პირველ ადგილზე გასულს მე მგონი წელს იყო პირველად ჩოხატაურში, რომ ნაბეღლავმა გადაცა ფულადი პრიზები. დიახ. ძალიან კარგია და ვფიქრობ, ამ კომპანიის მხრიდანაც ძალიან დიდი წახალისება ბაზიერების, რომ შემდეგში უფრო მეტ ადამიანს ექნება დაინტერესება და სურვილი, რომ ჩაერთოს ამ პროცესში. თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს მაგაზე კარგს ვერაფერს ვერ ეძავს ადამიანი, რომ ეს ელემენტარული ჩვენი კულტურაა და ჩვენი საქართველოს ტრადიციაა, რომ ეს ტრადიციები არ დავკარგოთ და ძალიან კარგი იყო, რომ ხალხის უფრო დიდი მოტივაცია მისცეს. გიორგი ვაჩეიშვილი გავიდა სხვა ფრინველით, მარჯანი ესეთი ფრინველი, ძალიან ლამაზი და სწრაფი ფრინველია და მაგით გავიდა პირველ ადგილზე ჩვენი პატარა ბაზიერი. აჰა, რა კარგია. და თქვენ? მე მიმინოში გავედი პირველ ადგილზე, მე და გიორგის ბაბუა ერთად. აა, ძალიან სასიამოვნოა. ანუ მანდაც ფრინველებს შორის განსხვავებაა, ხო? კი, რა თქმა უნდა. აქ იღებენ მონაწილეობას მიმინო, ქორი, შევარდენი და მარჯანი და კაპუეტები ცალკეა. მიმინოს და ქორს შორის და შევარდენს შორის არის ძალიან დიდი განსხვავება. ანუ ქორი უფრო ძლიერია, დიდია და უფრო სწრაფია მიმინოზე და ანუ კი, დედალი ქორი მწყერს ვერ იჭერს, იმიტომ რომ დიდია და მწყერი უფრო სწრაფია, პატარაა და მოხერხებული. ქორი უფრო დიდია და ანუ უფრო ასე ვთქვათ, ზანტია მიმინოსთან შედარებით და შევარდენი არის ყველაზე სწრაფი ფრინველი. კლასიფიკაცია ხდება და დაყოფა ანუ რანკის მიხედვით. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. წარმატებებს გისურვებ მომავალში, უფრო მეტი გამარჯვება და არა მარტო გურიაში. დიდი მადლობა, კარგად იყავით. რამდენი წელია რაც იღებთ ამ ღონისძიებაში? 50 წელი. ნახევარი საუკუნე უკვე, რაც მიმინოს. მინოს წვრთ ხო. ჩვენ თვითონ, ხო? კი. რას ნიშნავს ეს ტრადიცია თქვენთვის? ხო, ტრადიცია, აი ბაბუაებიდან, რა ვიცი, წინაპრებიდან გამოსული ჩვენს. გამარჯვებები თუ გქონიათ? კი, ბევრჯერ. საქართველოს ჩემპიონი ვიყავი მრავალ. როგორ ემზადებით ხოლმე შეჯიბრებებისთვის, რაიმე განსაკუთრებული ის გაქვთ ტრადიცია ამისთვის? კი, სეზონურად რა. სეზონურად. მერე უშვებთ ახ. მერე უშვებთ, რომ იმრავლოს, არ ვინა. და მერე თავიდან ხდება. თავიდან სეზონზე, აგვისტოში. აგვისტოში. აგვისტოს თვეში ვიჭირავთ და აი ის ოქტომბრის ბოლომდე გვყავს, მერე უშვებთ. იმის გაწვრთნას დიდი დრო სჭირდება? ერთი 15 დღე. თუ ჭკვიანი, კაი მიმინო. შერჩევა უნდა ამასაც. ყველა ჭკვიანი არა. და როგორ იჭერთ ხოლმე? ბადით და ჩიტით, ღაჯო თხრია. აი რა. ბადე გვაქვს აგერ ასეთი სეტკა წინ და აქეთ ჩიტი და ტყვილდება და ხდება ბადეში ბატყული. სატყუ არა. საიდან ხართ თქვენ, თქვენი სახელი? მე დათო ვარ ბერიძე, ბათუმიდან. წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ. მაინც მივცემ და მერე როგორც მოგინდება რა. მოკლედ, ბაზიერობა საქართველოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნაწილია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დარჩეს ეს ტრადიცია უბრალოდ რაღაცა მეხსიერებაში, მოგონებად და ნაბეღლავი აქტიური მხარდამჭერი არის ღონისძიების და ჩვენი მიზანია, რომ ახალგაზრდობის ჩართულობაც და ინტერესიც იყოს მაღალი და შევინარჩუნოთ ეს მემკვიდრეობა კულტურული და განვავითაროთ და გადავიყვანოთ კიდევ უფრო განვითარების ახალ ეტაპზე. წელს პირველად ვერთვებით მსგავსი ტიპის ღონისძიებაში, მაგრამ სამომავლოდაც გვინდა რომ ვიყოთ მხარდამჭერები. წელს ფულადი პრიზიც, ანუ საპრიზო ფონდიც, საპრიზო ფონდსაც აწესებს ნაბეღლავი და ვფიქრობთ, რომ ეს შეიძლება რომ იყოს უფრო მეტი მოტივაციაც და სტიმულიც ახალგაზრდებისთვისაც და უკვე გამოცდილი ბაზიერებისთვისაც, ბაზიერების ღონისძიებას საპრიზო ფონდიც დაწესებულია წელს და ყველანაირად ვცდილობთ, რომ ხელი შევუწყოთ განვითარებას, საზოგადოების ინტერესის უფრო გაღრმავებას და რაც მთავარია ახალგაზრდების ჩართვას და ინტერესის გაზრდას ბაზიერების კულტურის მიმართ. მადლობა. თინათინ დაუშვილი, წყალიმარგებლის თინათინ დაუშვილი, წყალიმარგებლის მარკეტინგის დეპარტამენტი. მადლობა. ბაზიერობა მხოლოდ შეჯიბრი არ არის. ეს არის გზა, რომელსაც სული, მოთმინება და ყოველდღიური შრომა სჭირდება. დღეს, როგორც ვფიქრობ, ჩვენი სტუმრის ისტორიიდან გამარჯვება შემთხვევით არ მოდის. ის იქმნება იმ ნდობით, რომელიც ბაზიერსა და ფრინველს შორის ნელ-ნელა იზრდება და იმ სიყვარულით, რომლითაც ადამიანს ბუნებისკენ მიჰყავს გული და იმ ძალით, რომელიც არასოდეს აძლევს დანებების უფლებას. ასე რომ ყოველი აფრენილი ფრინველი მხოლოდ ტექნიკა არ არის, ეს არის თავისუფლების ხმა, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა. მადლობა ჩვენ სტუმარს და იმ მაგალითისათვის, რომ ტრადიცია მაშინ ცოცხლდება, როცა ადამიანს ჯერა მისი და მადლობა თქვენ, რომ ერთად გავიზიარეთ ბაზიერობის სილამაზე და სიხარული. დიდი მადლობა, რომ გვისმენდით. მომავალ შეხვედრამდე.